გამარჯობა, მოგესალმებით, არხზე ყაზბეგური ნაგაზი, როგორც იცით, წინა ვიდეოში გავათამაშეთ მშრალი ტიპის საკვები, ერთი ტომარა. ეს არის საკვები ბობო, რუმინული წარმოების, რომელიც არის უმაღლესი ხარისხის, ჩემ ძაღლებსაც ამ საკვებს ვაჭმევ ზუსტად. და მისი შეძენა შეგიძლიათ როგორც ჩვენს ზოომაღაზიაში ყაზბეგში, ასევე ინვეტის ნებისმიერ სხვა ფილიალში. დღეს მაღაზიაში გვესტუმრა წინა გათამაშების გამარჯვებული და გადავცემთ მას მის კუთვნილ ერთ ტომარა ბობოს. ასევე ამ ვიდეოს ბოლოს გვექნება ზუსტად იგივე ტიპის გათამაშება, ასე რომ თამამად დატოვეთ კომენტარები ვიდეოზე და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე საკმაოდ საინტერესო სიახლე გვაქვს არხზე. როგორც ძველი ვიდეოებიდან იცით, რამოდენიმეჯერ ვცადეთ ჩვენ ლეკვების გათამაშება, ქართული ნაგაზის ლეკვების გათამაშება და რაღაც მიზეზების გამო ვერ მოხერხდა. სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, დღეს კი დამიკავშირდა ერთ-ერთ სოფელში ადამიანი, რომელსაც ჰყავს 5 ლეკვი და უნდა რომ აი ეს 5 ლეკვი გათამაშების სახით გააჩუქოს ჩვენს აუდიტორიაზე, ჩვენს ერთგულ მაყურებელზე და ჩვენც დიდი სიამოვნებით გავათამაშებთ აი ამ ლეკვებს, რადგანაც რამოდენიმეჯერ გქონდა დაპირება ამ ლეკვების გათამაშების და დღეს აი ამ ვიდეოდან გექნებათ შანსი, რომ მიიყვანოთ და გაზარდოთ ქართული ნაგაზის ლეკვი და თქვენც ერთ-ერთი მონაწილე გახდეთ იმ დიდი საქმის, რასაც აი ამდენი წელი არის პოპულარიზაციას უწევთ. აი ამ ვიდეოს კომენტარებში შეგიძლიათ რომ დატოვოთ ნებისმიერი სახის ტექსტი და ასევე თუ შეიძლება რომ დაგვიტოვოთ თქვენი საკონტაქტო მონაცემები, ან ტელეფონის ნომერი, ან მეილი და შემთხვევითობის პრინციპით ხვალ საღამოს გამოვავლენთ 5 გამარჯვებულს, რომელსაც დაუკავშირდები და გადავამოწმებ იმ ელემენტარულ მოთხოვნილებებს, იმ პირობებს, რაც აუცილებელი არის ქართული ნაგაზის ყოლისთვის. შემთხვევითობის პრინციპით, როგორც გითხარით, გამარჯვებული გამოვლინდება ხვალ საღამოს. წარმატებებს გისურვებთ თითოეულ თქვენგანს. ჩვენგან თუ რაიმე გვერდში დგომა იქნება საჭირო, ყველანაირად დაუდგებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს, ეს ძაღლის ლეკვის საჭმელი იქნება თუ რაც იქნება და გადავცემთ აი ამ გამარჯვებულებს ლეკვებს. ლეკვები ამჟამად არიან ყაზბეგში. როგორც გითხარით, დედაც და მამაც ძალიან მაგარი ძაღლები ჰყავს, ნამდვილად არ ინანებთ. თითოეულ თქვენგანს გისურვებთ წარმატებებს, გამოიწერეთ არხი ყაზბეგური ნაგაზი, მოიწონეთ ვიდეო და დატოვეთ ნებისმიერი სახის კომენტარი, სადაც ასევე იქნება თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია დართული.